ბათუმში რუსული გაზპრომის ვაგონები დგას. Როგორ და რატომ აღმოჩნდა ქალაქის პორტში სარკინიგზო ზოლიანდაგზე სანქცირებული კომპანიის სატვირთო მატარებელი ჯერჯერობით უცნობია. პასუხისმგებელ უწყებებში განმარტებები ამდრომდე არ გაკეთებულა. Საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით ამ ვაგონებში სანქცირებული პროდუქტი არ შემოუტანიათ კომპანიის განმარტებითვე ბათუმში. Განთავსებული სატვირთო ვაგონები საქართველოს რკინიგზის საკუთრებაში არაა და იგი ყაზახურ კომპანიას ეკუთვნის. Ბათუმში განთავსებული სატვირთო ვაგონები, რომელზეც ახლა მედიაშია საუბარი, არ არის საქართველოს რკინიგზის საკუთრებაში არსებული სატვირთო ვაგონები. Ეს არის ყაზახური კომპანიის ტვირთი მაზუთი, რომელიც ჩატვირთულია საკუთარ ვაგონებში. განმარტებისთვის საკუთარი ვაგონი ნიშნავს რომელიმე კერძო კომპანიის საკუთრებაში რეგისტრირებულ ვაგონს. ხშირ შემთხვევაში ასეთ ვაგონებს სწორედ ყაზახეთი, ასევე ცენტრალური აზიის სხვა ქვეყნები, უზბეკეთი, თურქმენეთი, აზერბაიჯანი და სხვები იყენებენ, რომლებიც ტვირთს გზავნიან ევროპის მიმართულებით. საქართველო კი არის სატრანზიტო ქვეყანა. აქვე განმარტებისთვის საქართველოს რკინიგზის მხრიდან რაიმე სახის სანქცირებული ტვირთის, მით უფრო სანქცირებული პირების კუთვნილი ტვირთის გატარება ჩვენს დერეფანში არ ხდება.